ყველას ვესტრეს წარმოგიდგენთ Car Simulator-ს. ეხლა ჩვენ შევართ ამ მანქანას ვიყიდით და გავაგრძელებთ თამაშს. არის ყველანაირი მანქანები. მე უნდა ვიყიდო 60-იანი და 60-დოლარიანი მანქანა. ან BMW-ს ვიყიდი ასეთ მანქანას. ან რამე სხვა მანქანას. ასე აი ამ BMW-ს ვიყიდულობ მე. ფოტოშოპის ძალიან მაგარია. ო და ეხლა ონლაინში შევართ და მალე დაგივიდეთ. აი შევედით ონლაინში. და ჩვენ შევართ ახლა ვითამაშოთ. ბევრი ადამიანები არიან ონლაინია. ჩაერთვება ახლა. და დაგიბრუნდება.